მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ეკო მე დავით აკოფიანი ვარ. ახალციხის ციხის ამფითეატრში მეცნიერებისა და ინოვაციების საერთაშორისო ფესტივალი 2017 გაიმართა. ფესტივალი სახალისო მეცნიერების გამოფენით გაიხსნა, რომელიც ძირითადად სასკოლო ასაკის ბავშვებზე იყო გათვლილი. გამოფენა სამეცნიერო პიკნიკის სახელწოდებით საქართველოს 6 ქალაქში მოგზაურობს. განათლების მინისტრის მოადგილის განმარტებით ღონისძიების მიზანი სამეცნიერო კვლევებისა და ინოვაციების ხელშეწყობა, ქვეყნის სამეცნიერო პოტენციალის წარმოჩენა, ფართო საზოგადოებისათვის ქართველ და უცხოელ მკვლევართა მიღწევების გაცნობა, ახალგაზრდა მკვლევართა მოტივაციის ზრდა, სტუდენტებისა და სკოლის მოსწავლეების დაინტერესება სამეცნიერო კვლევებითა და ინოვაციებით და განათლების, მეცნიერებისა და კულტურის დაახლოება იყო. ბავშვმა სკოლის ასაკიდან უკვე უნდა იცოდეს რისთვის სწავლობს. ეს არ არის გამოცდის ჩაბარების აუცილებელი მხოლოდ კომპონენტი. არამედ ეს არის მისი მომავალი. მან უნდა დაინახოს სკოლის ასაკში, რომ არსებობს ძალიან საინტერესო მიმართულებები, სადაც შეიძლება მე განვითარება, ცოდნის შეძენა და თავის ქვეყნისთვის ამ ცოდნის გამოყენება. იმისათვის რომ სწორი ფორმირება მოხდეს ბავშვებში, გადავწყვიტეთ, რომ რეგიონულ უნივერსიტეტებში აუცილებელი არის ასეთი ფესტივალების მოწყობა. მეცნიერებისა და ინოვაციების საერთაშორისო ფესტივალში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი ამ ფესტივალის დაარსების პირველივე დღიდან არის ჩართული და ძალიან აქტიურ მონაწილეობას იღებს. რამდენიმე ღონისძიება კიდეც უკვე ჩავატარეთ. გველოდება ძალიან საინტერესო ღონისძიებები ამის შემდეგაც, მაგრამ დღეს შეიძლება ითქვას, რომ მეცნიერების ნამდვილი ზეიმია ორი მიზეზის გამო. პირველი ის რომ უნივერსიტეტებია ჩართული და დღეს ჩვენი უნივერსიტეტი მასპინძლობს სხვა კვლევით ცენტრებს, სხვა უნივერსიტეტებს და მეორე იმიტომ რომ ბავშვები არიან ჩართული ამ ყველაფერში. ჩვენ დღეს ვაკეთებთ ანალიზს თუ შეგვიძლია დავინახოთ ანალიზს თუ როგორია დამპალი კარტოფილის ბოჭკო და საღი კარტოფილის ბოჭკო. რის შედეგადაც ვადგენთ რამდენად მოსავლიანია ეს კარტოფილი, რა დაავადება აქვს და როგორ უნდა უკურნალოთ მას. ჩვენი რეგიონი როგორც იცით არის აგროკუთხით ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონი, სოფლის მეურნეობას მიყვება უმეტესი მოსახლეობა, ამიტომაც დაინტერესება დიდი იყო დღეს მოსახლეობისგან. ახალციხის ნომერ 1 სკოლიდან ვარ, ძალიან მეხმარება ეს ყველაფერი, რადგან ავირჩიო მომავალი პროფესია, უფრო დამეხმარა ეს კარვები, რადგან მინდა გამოვიდე ექიმი და გავიგე უფრო მეტი ინფორმაცია ექიმების შესახებ. ექიმობა გადავწყვიტე დღეს, რადგან მომეწონა თვითონ პროფესია და გავიგე ამ პროფესიის შინაარსი. სოფელ დვირში მცხოვრები მოსახლეობა საბავშვო ბაღის გახსნას ითხოვს. შენობა, რომელშიც წლების წინ ბაღი იყო განთავსებული, ახლა ნახევრად დანგრეული და მიტოვებულია. ადგილობრივების განცხადებით, ბავშვის სწორი განვითარებისათვის ბაღი აუცილებელია. მათი შვილები კი სკოლამდელ განათლებას მოკლებულნი არიან. როდის იგეგმება დვირში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, ნახეთ ჩვენი კოლეგების მიერ მომზადებულ სიუჟეტში. მიუხედავად მშობლების დიდი სურვილისა, 2 წლის ონისე საბავშვო ბაღში არ დადის. ამის მიზეზი კი ის არის, რომ სოფელ დვირში საბავშვო ბაღის შენობა ნაწილობრივ დანგრეული და მიტოვებულია. დვირში მცხოვრებლების ნაწილს ბავშვების სკოლამდელი აღზრდის მისაღებად ბორჯომში სხვადასხვა ბაღებში დაჰყავთ. უმრავლესობას კი ტრანსპორტის ყოველდღიური საფასურის გადახდის საშუალება არ აქვს და ამჯობინებენ, რომ მათმა შვილებმა უბრალოდ ბაღში არ იარონ. გვინდა რომ გამოიყოს რაღაც ტრანსპორტიც ან თვითონ დვირში გაკეთდეს ბაღი და ვატაროთ ბავშვები. ცოტები არიან უკვე მე-9 თუ მე-10 წელიწადია აქ ბაღი არ არის. კლიკანშიც დაყავთ, მაგრამ საქმე იმაშია რომ ტრანსპორტი ახლა ვისაც სახში ყავთ, მანქანით მიყავთ, მოყავთ და თან ახლა 4 ჯერ ჩადიამოდი, ფულიც ხო გინდა თავისთავად და ცოტა ძნელია. ეს შენობა დვირის ცენტრში დგას. აქ 10 წლის წინ საბავშვო ბაღი ფუნქციონირებდა. შემდეგ კი შენობის გაუმართავობისა და მომეტებული საფრთხის გამო ბაღი დაიხურა. შენობა კი უფუნქციოდ დარჩა. ნაგებობის შიგნით დღესაც შემორჩენილია საბავშვო სკამები, ნახატები, ფარდები და სხვა ინვენტარი. თამარ ჩერქეზიშვილის მსგავსად სოფელ დვირში საბავშვო ბაღის გახსნას ითხოვენ სხვა ადგილობრივებიც. მათი განცხადებით, სკოლამდელი აღზრდა ბავშვებისთვის უმნიშვნელოვანესია. მათი შვილები და შვილიშვილები კი ამას მოკლებულნი არიან. ჯერ ისეთი აუცილებელია, რომ სოფელში ბაღი იყოს. ბავშვებისთვის არის აუცილებელი. ითამაშებენ ერთად, ისწავლიან ბევრ რამეს, სასკოლეთ მოემზადებიან ძალიან კარგად.
და აუცილებელიც არის და სასურველიც არის. ყველა სურვილი არის, ვისაც ყავს პატარა ოჯახში, რომ იყოს ჩვენ სოფელში საბავშვო ბაღი. ბავშვები ისე გაიზარდნენ სოფელში, ბევრს უნდა წუხდნენ, კერძო ბაღიც გაკეთდა, მაგრამ არ ფუნქციონირება, დიდხანს ვერ ფუნქციონირა და საჭიროა ბავშვები განვითარდებიან და საფუძველი ხო უნდათ სკოლაში, ისინი ბევრმა ბავშვმა ხა ვინც ბაღში დადიოდნენ, ყველაფერი იციან ლექსია თუ რაც არის ნებისმიერი ახლა. ცოდნა უფრო მეტი აქვს ახლა დანარჩენ ბავშვებს. იმდენი ბავშვებია ჯერ აი ამ უბანში. მართლა გვინდა ამ უბანში გვინდა და სოფელი ხო რა თქმა უნდა გვინდა. აუცილებელია, რაც არის ყველაზე მეტად ეგ არის აუცილებელი. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლის განცხადებით დვირში არსებული პრობლემა მათთვის კარგად ნაცნობია. ანზორ სვანიძე აცხადებს, რომ საბავშვო ბაღი 2018 წელს აშენდება. ჩვენ 2016 წელს გამოვაცხადეთ ტენდერი და შევისყიდეთ საპროექტო სამუშაოები. აქ არის საუბარი დაახლოებით 700.000 ლარზე. საუბარი იყო 16 წლის ბოლოს, ჩვენ 17 წლის ბიუჯეტში დაგვეგეგმა. ანუ შესაბამისად თანხა არ გათვალისწინებულა, უბრალოდ ჩამონათვალში იყო დვირის საბავშვო ბაღი და არ მოხდა იმის გათვალისწინება, იმიტომ რომ პროექტი იყო დასაკორექტირებელი და გაზაფხულის ბოლოს მივიღეთ საბოლოო სახის პროექტი. ეს არის დღესდღეობით მოქმედი სტანდარტების მაქსიმალური დაცვით და 2018 წლის ბიუჯეტში აუცილებლად იქნება გათვალისწინებული. 2018 წელს ახალი ბაღი აშენდება დვირში და ბაკურიანში. 21 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება. დაახლოებით ერთ თვეში ქალაქი ახალ მერსა და საკრებულოს შემადგენლობას აირჩევს. უცნობია პრიორიტეტული იქნება თუ არა დვირის საბავშვო ბაღის მშენებლობა ახლად არჩეული ადგილობრივი ხელისუფლებისთვის. მანამდე კი დვირში იმედს არ კარგავენ, რომ 2018 სასწავლო წელს ბავშვები ახალ ბაღში შეხვდებიან. სოფელ კუმურდოში ახლა სიმშვიდეა. სპეციალისტები ტაძრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ადგილობრივები კი სოფელში ჩვეულებრივ ყოფით ცხოვრებას აგრძელებენ. რა გახდა 30 სექტემბერს დაპირისპირების მიზეზი, როგორ ვითარდებოდა დღის განმავლობაში მოვლენები და როგორია სოფლის მაცხოვრებელთა და ხელისუფლების კომენტარები, ნახეთ რუსუდან გვარამაძის რეპორტაჟში. სოფელ კუმურდოში ახლა სიმშვიდეა. ეკლესიის ეზოში შესვლა ყველას ეკრძალება. ტერიტორიას სამართალდამცველები აკონტროლებენ. სპეციალისტები კი ტაძრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს აგრძელებენ. ჩვენ ხელის შემშელი არაფერი არ აქვს. ჩვენ ჩვეულებრივად ვაგრძელებთ მუშაობას, გუშინ გაჩერებულები ვიყავით ამის კონფლიქტის გამო. ჩვეულებრივად დღესაც ვმუშაობთ, ხვალეც ვიმუშაობთ და სანამ პროექტი არ დამთავრდება, გავაგრძელებთ. ჩვენ ისევ ვაგრძელებთ მუშაობას. სიმშვიდე არის მოსახლეობა ჩვენთან პრეტენზიულია. არც ადრე ყოფილა, არც დღეს არის და ასე რომ ჩვენ მათთან ნორმალური ურთიერთობა გვაქვს. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელ კუმურდოში პოლიციელებსა და ადგილობრივებს შორის დაპირისპირება 30 სექტემბერს დილიდან დაიწყო. მოსახლეობამ გადაწყვიტა, რომ ეკლესიის ეზოში, სადაც მათი წინაპრების ძვლებია დამარხული, ქვის სტელა დაედგათ. ამის უფლება კი სამართალდამცველებმა არ მისცეს. Вокруг церкви валялись здесь. ჩვენი წინაპრების 44 ტომარა ძვლები დავმარხეთ. წერილი მივწერეთ პრეზიდენტს, ილია მეორესა და კულტურის სამინისტროს, რომ გვინდოდა ჯვრის დადგმა. მინისტრმა მოგწერა, რომ ეს ქართული სოფელი იყო. სად არიან ახლა ეს ქართველები? ყოველ შაბათ-კვირას აქ მომდივართ და სანთლებს ვანთებთ, მაგრამ დღეს არ შეგვიშვეს. აქ ქალები და ბავშვები არიან. მოხუცებს ხელი კრეს. სპეცრაზმი ამოვიდა, დაიწყო ხალხის ხელკეტები დაშლა და სროლა. თუ გირტყამენ, თავი უნდა დაიცვა. ამიტომ მოსახლეობამ თავდაცვა დაიწყო. Либо были грузинские деревни, это грузинские, армянские и ჯვარი ქართველებისაც არის და სომხებისაც. ამ ახალგაზრდებს უნდათ რომ აქ ქვაჯვარი დაიდგას. მე აქ იმიტომ მოვედი რომ სახში სროლის ხმა გავიგე, გამოვიქეცი რომ გამეგო რა ხდებოდა. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი მიწა-წყალი, ვინც დააკავეს დამნაშავეები არ იყვნენ. ისინი თავისას იცავდნენ. Это они молодежь вот это хотят. სიტუაციის დაძაბვის გამო სოფელში სპეცრაზმი ავიდა და შეკრებილი მოსახლეობის დაშლა დაიწყო, რასაც ადგილობრივების გაღიზიანება მოჰყვა. მოსახლეობამ სამართალდამცველებსა და მათ ავტომანქანებს ქვები ესროლეს. დაპირისპირების დროს მოსახლეობა და 4 სამართალდამცველი დაშავდა. 2 ადგილობრივი კი ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. მოგვიანებით კი გაათავისუფლეს. კუმურდოში ჩავიდა შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი რამდენიმე ადგილობრივს დახურულ კარს მიღმა შეხვდა.
შევთანხმდით, რომ სტელის დადგმის საკითხს ქართველი და სომეხი სასულიერო პირები გადაწყვეტენ. ტაძარი იუნესკოს ძეგლთა სიაშია და მათი წესების მიხედვით ტერიტორიაზე ახალი ნაგებობის და ქვაჯვარის განთავსება არ შეიძლება. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს შეთანხმება უახლოეს მომავალში იქნება მიღებული და აღარც მსგავსი კონფლიქტი განმეორდება. კუმურდოში განვითარებული მოვლენები პროვოკაციად შეაფასა ნიკოლო ზანთიძემ. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ძეგლის სარეაბილიტაციო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება და პროექტის მიხედვით 2020 წელს დასრულდება. გარკვეული ასე ვთქვათ ადამიანები ცდილობდნენ რაღაც პროვოკაციულ ასე ვთქვათ ღონისძიებებს. ვფიქრობ აღმოფხვრილი არის და რესტავრაცია გრძელდება და გაგრძელდება სარესტავრაციო პროცესი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოები 2015-16 წლებში მიმდინარეობდა. 2016 წელს არქეოლოგიის პარალელურად რესტავრაციის პროცესი დაიწყო. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ვიდეორგოლს ავრცელებს, როგორ სახეს მიიღებს მე-10 საუკუნის ტაძარი კუმურდოში. სოფლის მოსახლეობა უკმაყოფილებას პირველად არ გამოთქვამს. 1 წლის წინ არქეოლოგიური სამუშაოების დროს ტაძრის ეზოში სამარხები და ძვლები აღმოაჩინეს. ადგილობრივებმა უკმაყოფილება გამოთქვეს, რომ მათი წინაპრების საფლავები გადაითხარა. სომეხმა და ქართველმა სასულიერო პირებმა მოსახლეობასთან ერთად მოლაპარაკებების შემდეგ გადაწყვიტეს, რომ ძვლები ეკლესიის ეზოში დაემარხათ. 1 წლის შემდეგ ადგილობრივებმა სამარხზე ქვის სტელის აღმართვა გადაწყვიტეს, რისი უფლებაც პოლიციამ არ მისცა. ნიკოლოზ ანთიძემ განაცხადა, რომ ქვაჯვარის დადგმით რესტავრაციის პროცესს ხელი შეეშლებოდა და ამისთვის ნეიტრალური ტერიტორია შესთავაზა. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ინგლისური ენის მასწავლებელთა მეოთხე რეგიონული კონფერენცია ჩატარდა. ღონისძიებას სამცხე-ჯავახეთის სკოლებიდან ინგლისური ენის 75 პედაგოგი დაესწრო. რეგიონული კონფერენციის თემა წერა, კითხვა და კრიტიკული აზროვნება იყო. პედაგოგებთან ერთად ღონისძიებას თბილისიდან, ასპინძიდან, ბორჯომიდან და ახალქალაქიდან მოწვეული მშვიდობის კორპუსის მოხალისეები ესწრებოდნენ. მომხსენებლები ინგლისური ენის პედაგოგები იყვნენ. კონფერენციის მიზანია, რომ რეგიონის სკოლებში ინგლისური ენის სწავლების დონე მაიწიოს. ღონისძიების მხარდამჭერი ინგლისური ენის მასწავლებელთა ასოციაციაა. ძირითადი მიზანი ეს არის ენის მასწავლებლებს, ამ შემთხვევაში ინგლისური ენის მასწავლებლებს აჩვენოს ახალი მეთოდები, გზები, საშუალებები, რომ წარმატებას მიაღწიონ მათ თავიანთ საქმიანობაში. ეს კონფერენცია ძირითადად შეეხება პრაქტიკას, თუ რა დააგროვეს მასწავლებლებმა თავიანთი მუშაობის პერიოდში, კითხვის, წერისა და კრიტიკული აზროვნების გასავითარებლად. ჩემი მოხსენებაც იყო ზუსტად ამ თემასთან მიმართებაში. გამოვიყენე ერთ-ერთი ჩემი სამოდელო გაკვეთილი, რომელიც ჩატარებული მაქვს სკოლაში ჩემს კლასთან, რომელსაც ვასწავლი და ამ სამოდელო გაკვეთილის მაგალითზე ვუჩვენე ჩემს კოლეგებს, როგორ შეიძლება საკითხავი მასალის ტრანსფორმირება იმისათვის, რომ ბავშვებმა განავითარონ კრიტიკული აზროვნება. ჩემი მოხსენება კრიტიკული აზრის განვითარებაზეა. გამოსვლაში ვაკეთებთ აქცენტს, როგორ უნდა უპასუხოს პედაგოგმა სტუდენტის დასმულ კითხვებს, როგორ უნდა გაითვალისწინოს მასწავლებლებმა სწავლისა და სწავლების ტექნიკა. ამით დავეხმარებით პედაგოგებს, რომ უფრო სიღრმეებში შევიდნენ. აქ ყველა მასწავლებლები ვართ და ერთმანეთს ვუზიარებთ გამოცდილებისა და სწავლების საუკეთესო მეთოდებს. კონფერენციაზე მოსმენილ სიახლეებს პრაქტიკაში ჩვენ აუდიტორიებსა და საკლასო ოთახებში გადავიდანთ. One of the goals for this conference რას ითვალისწინებს სტამბოლის კონვენცია, რატომ ეწინააღმდეგება მას საზოგადოების ერთი ნაწილი და როგორია ქალზე ძალადობისა და დისკრიმინაციის ფაქტები. სტამბოლის კონვენციის ხელმომწერ ქვეყნებს ისეთი თავისუფალი ევროპის შექმნა სურთ, სადაც ქალზე და ოჯახზე ძალადობის ფაქტები მინიმუმამდე დაიწევს. რას ნიშნავს გენდერული თანასწორობა? გთავაზობთ მედიის განვითარების ფონდის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. როგორ უნდა გვასწავლოს დასავლეთმა ქალის პატივისცემა, როდესაც იქ ქალი და კაცი ერთმანეთისაგან ვერ გაურჩევიათ. ამ სათაურით გამოაქვეყნა ონლაინ გამოცემა G-Word Gym ინტერვიუ დეკანოს გურამ გამცემლიძესთან, სადაც ის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი საკანონმდებლო ცვლილებების კონტექსტში ევროპის საბჭოს მიერ 2011 წელს მიღებული სტამბოლის კონვენციის ამოქმედებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ სტამბოლის კონვენცია ქართული ტრადიციების, თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ გამიზნულ თავდასხმას წარმოადგენს.
ეს არის მორიგი გამიზნული თავდასხმა ქართული ტრადიციების თვითმყოფადობისა და ყველაფერი ეროვნულის წინააღმდეგ. ამაში ახალს და გასაკვირს ვერაფერს ვხედავ. სინამდვილეში მათ ჩვენზე უკეთ იციან, ისტორიულად რამხელა პატივს სცემდნენ საქართველოში მანდილოსას. იქნებოდა ეს მეუღლე, დედა თუ სხვა, მაგრამ ამას ისე გიტრიალებენ, როგორც სჭირდებათ. თუმცა თუ კი სტამბოლის კონვენციის მიზნებსა და ვალდებულებებს გადავხედავთ, ჩანს, რომ ეს ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის თვალსაზრისით ყველაზე მრავლის მომცველი საერთაშორისო ხელშეკრულებაა, რომელიც მიზნად ისახავს ქალების დაცვას ძალადობის ყველა ფორმისაგან, ძალადობის პრევენციას, ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობისა და ოჯახში ძალადობის გამოძიებასა და აღმოფხვას და ასევე ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის ხელშეწყობას. კონვენციაში ხელმომწერი ქვეყნები აღნიშნავენ, რომ ქალები და გოგონები ხშირად განიცდიან ისეთი სერიოზული ფორმების ძალადობას, როგორებიც არის მაგალითად ოჯახში ძალადობა, სექსუალური შევიწროება და გაუპატიურება. სწორედ ამ მიზეზის გამო ევროპის საბჭოს წევრი სახელმწიფოები ისწრაფვიან შექმნან ისეთი ევროპა, რომელიც თავისუფალი იქნება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობისაგან. სტამბოლის კონვენცია ეს არის ერთი დიდი ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც გვთავაზობს იმ გარკვეულ, ასე ვთქვათ, მიმართულებებს, დირექტივებს, რომლის მიხედვით უნდა მოხდეს საკანონმდებლო ცვლილებები. ჩვენთან მოხდა ეს 22 საკანონმდებლო აქტის, ასე ვთქვათ, ინიცირება ერთიან პაკეტში, მოიცვა ამა ძალიან ბევრი კანონი, ზოგი ტექნიკური ცვლილება იყო და ზოგი ტერმინების დაზუსტება, ასევე იყო სისხლის სამართლის კანონმდებლობაში ცვლილებები, ადგილ დისკრიმინაციაში, როგორც გითხარით და მნიშვნელოვანი გარღვევა სამკუთხედით ველოდებით, იმისთვის რომ უფრო მეტად იყოს ქალის და ქალის და ბავშვის და ოჯახში ძალადობისგან დაცული თითოეული ადამიანი. როგორც ოჯახში, ასევე საჯარო სივრცეში, ნებისმიერ. სახალხო დამცველის აპარატის მიერ 2015 წელს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის საკითხზე სახელმწიფო სერვისებისა და მექანიზმის შეფასების მიზნით მომზადებული სპეციალური ანგარიშის თანახმად 2014 წელს ოჯახში ძალადობის შედეგად 17 ქალი მოკლეს. ამასთან 2013 წელთან შედარებით 2014 წელს ქალთა მკვლელობების შემთხვევების 62%-ით გაიზარდა. დაფიქსირდა მეუღლის მიერ ცოლის მკვლელობის 57%-ით მეტი შემთხვევა. ხოლო ოჯახში ჩადენილი დანაშაული ქალის მიმართ 2013 წელთან შედარებით 53%-ით გაიზარდა. ბოლო დროს მიღებული ცვლილებების შედეგად, კერძოდ კი სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების შედეგად, მართლაც რომ არსებობს უფრო მეტი საშუალება და ინსტრუმენტი ქალთა მიმართ ძალადობის და ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, თუმცა გაზრდილი შეტყობინებების რაოდენობა და გაზრდილი გამოვლენილი შემთხვევების რაოდენობა ცალსახად მიუთითებს იმაზე, მათ შორის სახალხო დამცველის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ შესწავლილი საქმეების უმრავლესობა იმას, რომ ჩვენს ხელთ არსებული დამცავი მექანიზმები კომპლექსურად ვერ მოქმედებენ და საჭიროა უფრო მეტი ზომების მიღებამ, თუნდაც მსხვერპლთა დაცვისათვის. სტამბოლის კონვენციასთან შესაბამისობის მიზნით ქვეყანაში არაერთი საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა. კერძოდ სისხლის სამართლის კოდექსში შესული ცვლილებებით მოხდა იძულებითი სტერილიზაციისა და ქალის გენიტალების დასახიჩრების, ასევე ადევნების კრიმინალიზაცია. ხოლო თუ აქამდე ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ საქართველოს კანონის მოქმედების სფერო, მხოლოდ ოჯახის ფარგლებში ქალთა მიმართ ძალადობას არეგულირებდა. ამიერიდან ის ოჯახის გარეთ ქალთა მიმართ გამოვლენილ ძალადობასაც შეეხება. შესაბამისად, ქალი დაცული იქნება როგორც ოჯახში, ასევე ოჯახის მიღმაც. სტამბოლის კონვენციით უფრო მეტი ბერკეტი მიენიჭა პოლიციას, რომელსაც უკვე უფლება აქვს შემაკავებელი ორდერის საფუძველზე მოახდინოს სწრაფი რეაგირება და არ დაელოდოს სასამართლოს გადაწყვეტილებას, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს დაეკისრა ვალდებულება, რომ მოამზადოს სოციალური მუშაკები იმისათვის, რომ მათ აღასრულონ ეს კანონი და სხვა ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა, რომელიც სამართლებრივ ბერკეტებს ქალთა და ბავშვთა მიმართ და ოჯახური ძალადობის აღკვეთის შემთხვევაში აძლიერებს. საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფრულად და გენდერული თანასწორობის დასამკვიდრებლად აუცილებელია როგორც პოლიტიკის შეცვლა, ასევე ერთიანი სტატისტიკური მონაცემების წარმოება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობა. ეს იყო დღევანდელი გამოშვების ბოლო ინფორმაცია. ეკო ეთერში ხვალ დაბრუნდება. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ იხილოთ მე9 არხის ვებგვერდზე. TV9news.gt ნახვამდის.